კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე ქრონიკა კვერენჭხილაძე ვარ და ახალ ამბებს გიყვებით. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ნარკოტიკული საშუალებების გასაღების ბრალდებით დაკავებულ ნინო გეგელაშვილს და გიორგი გოგებაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. ძიუდოისტებმა, რომლებიც დავით ქევხიშვილის გადადგომას მოითხოვენ, ყრილობა პროტესტის ნიშნად დატოვეს. თვითმფრინავის კომპოზიტური ნაწილების მაღალტექნოლოგიური ქარხნის გახსნის ოფიციალურ ცერემონიალს საქართველოს პრემიერ-მინისტრი წესრება. პირდაპირ ეთერში ვთავთ ამ ღონისძიებას. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო სტუმარო, ისრაელის ეკონომიკისა და ინდუსტრიის მინისტრს მიმართავ, ბატონო მინისტრებო, პარლამენტის წევრებო, მთავრობის წარმომადგენლებო, ძვირფასო საზოგადოებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს მართლა ძალიან ბედნიერი დღეა ჩვენთვის, იმის ფონზე, როცა ჩვენ ვზეიმობთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ამ თვეში, ამ დღეებში ასევე დაემთხვა საბედნიეროდ, რომ ისრაელის სახელმწიფო ზეიმობს სახელმწიფოებრიობის 70 წლის იუბილეს, სწორედ ამ პერიოდში ჩვენ გვაქვს საშუალება ერთობლივი საწარმო საქართველოსა და ისრაელის ამიერკავკასიაში მართლაც პირველი და უნიკალური მთელ რეგიონში საწარმო გავხსნათ. დღეს ამ გახსნის ცერემონიალზე ბრძანდებით უყოლა საწარმო, რომელშიც 93 მილიონი ამერიკული დოლარი ჩაიდო, რომლის პარტნიორები საპარტნიორო ფონდთან ერთად ბრძანდებიან ისრაელის უმსხვილესი კომპანია ელბიტის სისტემის წარმომადგენლები და დღეს ჩვენ მართლაც ეს ბედნიერი დღე გვაქვს. მე მინდა ვთხოვო სიტყვა წარმოთქვას ბატონმა პრემიერ-მინისტრმა, ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა და ბატონო გიორგი გთხოვთ მიკროფონი. დიდი მადლობა. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები ძვირფას სტუმრებს, მივესალმები მინისტრთა კაბინეტის, პარლამენტის წარმომადგენლებს, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს.
განსაკუთრებით მივესალმები ისრაელის სახელმწიფოს ეკონომიკისა და ინდუსტრიის მინისტრს ბატონ ელი კოენს. მივესალმები ისრაელის ელჩს საქართველოში ბატონ შაბთაი ცურს, როგორც მოგახსენათ ბატონმა დავითმა, ჩვენ წელს ვზეიმობთ საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეს. თანამედროვე საქართველოს 100 წლის იუბილეს. ასევე ისრაელი ზეიმობს თანამედროვე ისრაელის 70 წლის იუბილეს და ძალიან სასიხარულოა, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ასეთი საზეიმო დღე და მართლაც და ჩვენი ორი მოძმე ქვეყნის სიხარული გაერთიანდა აი ამ ულამაზეს პროექტში, რომელსაც ჩვენ დღეს ხსნით და ეს არის საქართველოში ავიაინდუსტრიის დარგის გაცოცხლების დღე. საქართველო საერთაშორისო ავიაინდუსტრიის რუკაზე საკუთარ ადგილს იკავებს და რეგიონში ამ დარგის ლიდერი ხდება. დღეს საქართველოში იხსნება სამხრეთ კავკასიაში პირველი მაღალტექნოლოგიური ქარხანა ATC, რომელიც თვითმფრინავის კომპოზიტურ ნაწილებს გამოუშვებს. ეს გახლავთ საპარტნიორო ფონდის და ისრაელის კომპანია Imedi Systems საიკლონის ერთობლივი პროექტი, რომლის ჯამური ინვესტიცია 93 მილიონი დოლარი გახლავთ. Imedi Systems მსოფლიოში არის წამყვანი კომპანია, რომელიც ისეთ მსოფლიო გიგანტებთან თანამშრომლობს, როგორებიცაა Boeing, Bombardier, Airbus და ასე შემდეგ. მაღალტექნოლოგიური ქარხნის მშენებლობისთვის წარმოებული ხანგრძლივი კვლევის შემდეგ Imedi Systems-ის მიერ სწორედ საქართველო შეირჩა. და ეს ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის წარმატებას. და ნამდვილად საამაყოა ის ფაქტორები, რომლებმაც ეს არჩევანი განაპირობა. ეს არის ამ დარგში უკვე არსებული გამოცდილება, ლიბერალური საგადასახადო სისტემა, მიმზიდველი საინვესტიციო გარემო, წარმოების განვითარებისთვის ხელშემწყობი პირობები, ასევე ევროკავშირთან, რეგიონის ყველა ქვეყანასთან და ჩინეთთან თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის გეოგრაფიული ადგილმდებარეობა. აღსანიშნავია, რომ ქარხანაში წარმოებული პროდუქციის 100% ექსპორტზე იქნება ორიენტირებული, რაც დადებითად აისახება ქვეყნის სავაჭრო ბალანსზე სრული წარმადობის მასშტაბზე გასვლის შემდეგ, რაც 5 წელი გახლავთ, საწარმოს წლიური გაყიდვები 60 მილიონ დოლარს გადააჭარბებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროდუქციის პოტენციური მყიდველები იქნებიან მსოფლიო საავიაციო ბაზრის წამყვანი კომპანიები და საქართველოში წარმოებული პროდუქცია კონკურენტუნარიანი იქნება როგორც ფასით, ისე ხარისხით. საწარმოში შეიქმნა 300 ახალი სამუშაო ადგილი და დასაქმებული თანამშრომლების 90%-ზე მეტი ადგილობრივი სპეციალისტი იქნება. ქვეყანას ეყოლება მაღალი კვალიფიკაციის, მაღალტექნოლოგიური საწარმოო პროცესის უნარჩვევების მქონე სპეციალისტები. მათ უკვე გაიარეს გადამზადების პროგრამა ისრაელში და აღსანიშნავია, რომ ისრაელის წამყვანმა სპეციალისტებმა მათ პროფესიონალიზმს ძალიან მაღალი შეფასება მისცეს. ეს არის საქართველოსა და ისრაელს შორის განხორციელებული ყველაზე მსხვილი ერთობლივი ინდუსტრიული პროექტი, რომელიც დარწმუნებული ვარ ქვეყნებს შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს ახალ ეტაპზე გადაიყვანს. მაგრამ მეგობრებო, ეს არის მხოლოდ პირველი მერცხალი. დამერწმუნეთ, ამ პროექტის შემდეგ იქნება არაერთი ერთობლივი ინდუსტრიული პროექტი და ისრაელი არის ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია მსოფლიოში ყველაზე წამყვანი ტექნოლოგიები მიაწოდოს საქართველოს. ჩვენ მივესალმებით ისრაელის ყველაზე მსხვილი ინვესტიცია საქართველოში. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს საპარტნიორო ფონდს, მის ხელმძღვანელს დავით საგანელიძეს, მის გუნდს, საქართველოს მთავრობის ეკონომიკური ბლოკის სამინისტროებს, ასევე დავითის წინამორბედს ირაკლი კოვზანაძეს, რომლის დროსაც დაიწყო და ხელი მოეწერა ამ პროექტს და დაიწყო ეს პროექტი, Imedi Systems საიკლონს ამ უმნიშვნელოვანესი პროექტის განხორციელებისთვის და მინდა
წარმატებები გისურვოთ. მეგობრებო, გილოცავთ დღევანდელ ძალიან მნიშვნელოვან დღეს. მადლობთ. თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებდით თვითმფრინავის კომპოზიტური ნაწილების ქარხნის გახსნის ღონისძიებას. ძიუდოს ფედერაციის ყრილობა სპორტსმენებმა პროტესტის ნიშნად დატოვეს. დახურულ სხდომაზე დასწრების უფლება ყველა ძიუდოისტს არ მისცეს. ისინი მოთხოვნას არ ცვლიან და ისევ ურჩევენ ფედერაციის პრეზიდენტს დავით ქევხიშვილს, რომ თანამდებობა დატოვოს. ნათია გაბოძე მიცის რა ხდება ძიუდოს ფედერაციაში. ნათია, ბოლო ცნობებს ველოდებით შენგან. დიახ, თორნიკე, ყრილობის დაწყების შემდეგ დაახლოებით 9 საათში მოვიდნენ ძიუდოისტები სასტუმრო ბილტმორში და ისინი სრული შემადგენლობით ითხოვდნენ შესვლას ყრილობაზე და დასწრებას, რის საშუალებაც დაცვამ არ მისცა, რასაც მცირე შეხლა შემოხლა და დაპირისპირება მოჰყვა, თუმცა ამის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სპორტსმენების უმეტესობა უნდა შესულიყო ყრილობაზე და დასწრებოდა ამ სხდომას. ამის შემდეგ სპორტსმენები შევიდნენ სხდომაზე, დაესწრნენ სხდომას, თუმცა მალევე დატოვეს ყრილობა. სპორტსმენებმა განაცხადეს, რომ მათ ჰქონდათ საშუალება რომ დაესვათ შეკითხვები და საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინათ, თუმცა პასუხები ვერ მიიღეს და სწორედ ამიტომ დატოვეს სხდომა. ამ მოსაზრებას, სპორტსმენების ამ მოსაზრებას მიხეილ ყაველაშვილი არ იზიარებს, რომელიც ყრილობას ესწრებოდა. მიხეილ ყაველაშვილმა განაცხადა, რომ სპორტსმენები უბრალოდ პასუხებს არ დაელოდნენ. აქ არ მოსულვართ სხვა არანაირი მიზნით. უნდა შევიდეთ და დაველაპარაკოთ. უნდა უთხრეთ ჩვენი კითხვები. ის კითხვები დაგროვდა, რაც აინტერესებს ქართულ ხალხს და ქართულ გულშემატკივრებს. გეხვეწებით ძიუდოს ინტერესებს, ნუ გადავაყოლეთ რაღაცებს. გთხოვ, ათარბეკ, მარტო ნაკრების წევრები და მწვრთნელები. ორი წუთი მოიტანე. ათარბეკ, გთხოვ, მარტო სპორტსმენები, მარტო სპორტსმენები და მწვრთნელები. მარტო სპორტსმენები და მწვრთნელები. აკიტაცი ვარ სპორტსმენები და მწვრთნელები, მეტი არა უნდა. არა. საჭიროა, დავით, უნდა მოსოვიყო ზედმეტი თუ რამე მოხდება. გიოში, ხო, ნუ დაღუპა, ძიუდოს გეხვეწები. ჟურნალისტები უკან. არ შეგვიშვეს პირველ რიგში მოხდა ისეთ სიტუაცია, რომ თხოვნით მიმართეთ მას და ვეხვეწეთ, რომ შევსულიყავით, ჯერ ეს კიდევ უდიდესი დანაშაულია, როცა აცხადებ, რომ გაქვს დასწრების უფლება და შემდგომ არ გიშვებენ. ჩვენ ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რაც დგას დღის წესრიგში. ვთხოვეთ ყველა იქ შეკრებილ ადამიანს, რომ მიიღოს გონივრული გადაწყვეტილება და ნუ გაწირავენ ქართულ ძიუდოს, ნუ დააყენებენ და ნუ მიიყვანენ სავალალო მდგომარეობამდე. ეს თხოვნა იყო ჩვენი და ეს მოთხოვნა. პასუხი არ იყო გაცემული, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ ეს ყრილობა და შემდგომ გაეცემა პასუხი. კითხვა პასუხის ფორმატი არ ყოფილა, რამოდენიმე კითხვა დავუსვით, რა თქმა უნდა. აქ ვითხრა თუ გინდა და დარჩითო და დაესწარით უყურეთო, ანუ მოტანილი აქვს სია, რომელიც პროტესტის ნიშნად. ამანდა. ჩვენც ეს საინტერესო არ იყო და დავტოვეთ. რა სიტუაციაც დაგვხდა, თქვენს კარგად ნახეთ, რომ არ შეუშვეს ნაკრების წევრები, მათ მოითხოვეს, რომ მხოლოდ 3 კაცი შესულიყვნენ, მაგრამ ჩემი აზრით კარგი იქნება თუ ყველას აზრს მოისმენენ იქ მჯდომის საზოგადოება. დაგვიანებით მოითხოვეს, რომ დასწრებოდნენ და ყველა რამოდენიმე შემოვიდა და მე ითხოვდნენ, რომ ვინც იყვნენ ყველა შემოსულიყო, რაზეც მიიღეს თანხმობა. უბრალოდ ჩემი თხოვნაც იყო, რომ დავსაჯდონ და კონსტრუქციულ რეჟიმში განეცხადებინათ თავისი პრეტენზიები, სამწუხაროდ არ სურდათ მათ, სხვა ფორმატში უნდათ, უბრალოდ განცხადება გააკეთეს, დასვეს რამოდენიმე კითხვა, უთხარით, რომ გასაგებია, მიეცეთ საშუალება, რომ პასუხი გაეცათ, თუმცა პასუხს არ დაელოდნენ და დატოვეს ფორმატი. ძიუდოს ფედერაციის რიგგარეშე ყრილობა დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. მე გაიტყვით, რომ ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდა ყრილობის დაწყებამდე ჩაგვეწერა დავით ქევხიშვილი. მან განაცხადა, რომ დღეს ნამდვილად არ განიხილება მისი გადადგომის საკითხი, თუმცა შექმნილ რთულ სიტუაციაზე ნამდვილად ისაუბრებდნენ. მან განაცხადა, რომ ყრილობაზე ყველას აქვს მოსვლის უფლება და საკუთარი პოზიციის დაფიქსირების საშუალება. ქევხიშვილის განცხადებით, სპორტსმენების 2-3 კაციან ჯგუფს შეეძლებოდათ შესვლა ყრილობაზე და საკუთარი კითხვების და მოსაზრებების დაფიქსირების უფლება. აქ ყრილობაზე ასევე ყოფება ძიუდოს ეროვნული ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი ირაკლი ცირეკიძე, რომელიც ნამდვილად არ იზიარებს ძიუდოისტების მოსაზრებას იმის შესახებ, რომ დავით ქევხიშვილმა თანამდებობა უნდა დატოვოს. გადაწყებულა დღეს ამისი უბრალოდ აქ იყოს საჭირო მიზეზი, რაც თქვათ იპოვეს წარუმატებელი ევროპის ჩემპიონატისთვის, თუმცა პირველ რიგში თავის თავს უნდა მოსთხოვოს ბევრმა პასუხი, რატომ ვერ გამოვიდა და ვერ იჭიდავა იქ.
რაც შეეხება ამის მიზეზებს, ეს დიდი ხანი ამას საფუძველი ეყრებოდა 4 წლის განმავლობაში. მე პირადად ვიკავებდი თავს იმ ძალიან ბევრი უაზრო ქმედებებისგან. ყოფილი მთავარი მწვრთნელის იქნებოდა ეს თუ ნაკრების წევრები, რომლებიც გამოდიოდნენ და 1000 თვეს წამებდნენ. მე სწორედ მათთვის გავაკეთე ეს ლიგარეშე ყრილობა, რომ კეთილი ინებონ, მობრძანდნენ და აქ განაცხადონ, თუმცა კიდევ ამ გააკეთონ ჯგუფი 2-3 კაციანი და წარმოადგინონ ის ბრალდებები, რომლებიც მათ აქვთ. ყველანაირად ვცდილობდით, რომ ყველა პირობა ქონოდა სპორტსმენს, რათა სათანადოდ მომზადებულიყო, ამიტომ ვფიქრობ, რომ არანაირად საჭირო არ არის ამას მოუწოდებს სპორტსმენებსაც, ამას მოუწოდებ ყველა ძიუდოისტს, ყველა გულშემატკივარს, რომ რაც შეიძლება მშვიდად, რათა მალე მოგვარდეს ეს პრობლემები. მე გეტყვით, რომ ძიუდოს ფედერაციასთან ამ წუთებში შეკრებილები არიან კლუბების წარმომადგენლები, სხვა სპორტსმენები, ასევე მწვრთნელები, ისინი აცხადებენ, რომ დავით ქევხიშვილი ნამდვილად კარგი მენეჯერი არის და მათ არ სურთ დავით ქევხიშვილის თანამდებობიდან გადადგომა. დაულაგდეთ და სამწვრთნელო პროცესი უნდა გაიმართოს ჩვეულებრივ რიტმში ფედერაციაში. რაც შეეხება ამ შეკრების მიზეზს, სრულ სოლიდარობას უცხადებთ ჩვენს და აქ დამსწრე საზოგადოებაც. ეს ადამიანები არიან გულშემატკივრები, მწვრთნელები, რომლებიც მომავალ ძიუდოს ქმნიან, რომლებიც მხარს უჭერენ გატარებულ რეფორმებს, ჩატარებულ ნებისმიერ ფაქტს, რომელსაც ქევხიშვილი ახორციელებს. ტრანსპორტის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ განაცხადა, რომ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც გამოიძიებს ამ საკითხს, გამოითხოვს დოკუმენტებს ძიუდოს ფედერაციიდან და შესაბამის დასკვნას დადებს. მიხეილ გიორგაძის განცხადებით ეს პროცესი დროში არ გაიწელება. მადლობა ნათია, ნათია გაბოძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ძიუდოს ფედერაციაში მიმდინარე პროცესებს სპეციალური კომისია შეისწავლის. კულტურისა და სპორტის მინისტრის განცხადებით, ამ ჯგუფმა ფედერაციიდან დეტალური ინფორმაცია უკვე გამოითხოვა ყველა იმ საკითხზე, რომლებსაც ბოლო დღეების განმავლობაში იყო საუბარი. მიხეილ გიორგაძე ვითარების გარკვევამდე ყველას მოუწოდებს, რომ სამართლებრივ ჩარჩოებს არ გასცდნენ. კომისია ჩამოყალიბდა, რომელმაც გამოითხოვა დეტალური ინფორმაცია ფედერაციისგან ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც იყო ამ დღეებში საუბარი. უახლოეს დღეებში მოხდება ძალიან სკრუპულოზური შესწავლა ყველა ამ საკითხის და შედეგებს და შესაბამის გადაწყვეტილებებს ფართო საზოგადოებას მივაწვდით. გამოთხოვილი იქნება ყველანაირი დოკუმენტაცია ფედერაციიდან, ის საკითხები, რომელიც იყო დგას დღის წესრიგში ბიჭების სპორტსმენების მხრიდან, ვფიქრობ, თავიდან ბოლომდე უნდა იყოს შესწავლილი. დღის სხვა ამბებზე გადავიდეთ. ნარკოტიკის გასაღების ბრალდებით დაკავებულ ნინო გეგელაშვილს და გიორგი გოგებაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. მოსამართლე გიორგი ქაშაკაშვილმა დაცვის მხარის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ადვოკატი გეგელაშვილის შემთხვევაში 10,000 ლარიან გირაოს ითხოვდა. გოგებაშვილის შემთხვევაში კი საერთოდ აღკვეთი ღონისძიების გარეშე დატოვებას. საბოლოოდ მოსამართლემ ბრალდების მხარის არგუმენტები გაითვალისწინა და ბრალდებულები პატიმრობაში დატოვა. მოსამართლემ პროკურორს დაავალა, რომ გეგელაშვილის მცირეწლოვანი შვილი ბრალდებულის ნათესავებს ან შესაბამის სამეურვეო სამსახურს გადასცეს, რათა ბავშვზე იზრუნონ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ნარკოტიკის ინტერნეტით რეალიზაციაში ბრალდებულები თბილისში დააკავეს. ჩატარდა არაერთი ფარული საგამოძიებო მოქმედება და მოპოვებული არაერთი კონკრეტული მტკიცებულება, რაც ადასტურებს იმ გარემოებას, რომ როგორც ნინო გეგელაშვილი, ასევე გიორგი გოგებაშვილი ჯგუფურად ერთმანეთთან წინასწარი შეთანხმებით ახორციელებდნენ სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებებისა და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების უკანონო შეძენის შენახვა. მოპოვებული იქნა მათი სატელეფონო საუბრების ფარული ჩანაწერები, ასევე მათი გადაადგილების ამსახველი ფარული ვიდეო და აუდიო მასალა, სადაც დასტურდება, რომ ორივე მათგანი შეთანხმებულად მოქმედებდა. სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო წესით გავასაჩივრებთ. დავიწყებ ნინო გეგელაშვილის პოზიციიდან და ის საშიშროება, რომ იგი რაიმე ფორმით ხელშეუშლის გამოძიებას და მტკიცებულებებს გაანადგურებს, რაც უკვე ამოღებულია და ბრალდების მხარესთან არის და ბრალდების მხარეს ერთ-ერთი პოლიციის თანამშრომელი ყავთ მოწმე და მასზე მოქმედების განხორციელების
ფაქტორი საერთოდ მინიმუმამდეა დაყვანილი. დაცვის მხარეს დააყენა საკითხი, არანაირი მტკიცებულება ბრალდების მხარეს არ ქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ შეთანხმებულად მოქმედებდა გეგელაშვილთან გოგებაშვილი. თქვენ მოისმინეთ ბრალდების მხარის პოზიცია და მან მტკიცებულების სახით ჩამოთვალა მხოლოდ და მხოლოდ პირადობის მოწმობა, რომელიც არის ამოღებული ბინიდან. უხერხულ მდგომარეობაში მაგდია დავტოვე და ნუ ჩამაგდებთ უხერხულ მდგომარეობაში. ჩემინები წამოვედი სამსახურიდან. ძალიან დიდ ბოდის გიხდი უბრალოდ ერთი ყველა სრულად ვეთანხმები შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ მე მაგათა თანამშრომელი ვიყავი. ძალიან დიდი ბოდიში. ძალიან დიდი ბოდიში გზას მოვუკედა. ოცნება ყრილობისთვის ემზადება. ეს არის რიგით მეხუთე პარტიული შეკრება. ხვალ ბიძინა ივანიშვილს ქართული ოცნების თავმჯდომარედ ოფიციალურად აირჩევენ. ახლა სცენის და ტექნიკის მონტაჟი მიმდინარეობს. პარასკევს 16 საათზე დახურული შეხვედრა გაიმართება, სადაც პროცედურულ საკითხებს და დღის წესრიგს განიხილავენ. გაკეთდება პოლიტიკური განცხადებები. ღონისძიებას 1300-მდე სტუმარი დაესწრება. მათ შორის არიან საკანონმდებლო, აღმასრულებელი და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყრილობა ჩაგვეტარებინა მაქსიმალურად არაპომპეზურ გარემოში, თუმცა გარდა პარტიის დელეგატებისა მოწვეული არიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ასევე საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები. ხვალინდელი ყრილობის რეგისტრაცია დასრულდება 3 საათზე, 16 საათზე დაიწყება პარტიის ყრილობის პირველი ნაწილი და 17 საათზე დაიწყება ოფიციალური ნაწილი. მთავარი მოვლენა ამ ყრილობის, რა თქმა უნდა, იქნება თავმჯდომარის არჩევა და ბიძინა ივანიშვილი არის დასახელებული ერთადერთ კანდიდატად პარტიის თავმჯდომარედ. მე მგონი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი გადაწყვეტილება, რასაც მივიღებ ჩვენ პარტიის ყრილობაზე, რაც მე პირადად მგონია, რომ იქნება პარტიისთვის ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი პარტიული ცხოვრების, რაც ქვეყნის სიმტკიცისთვის და უკეთესი პერსპექტივისთვის მნიშვნელოვანი წინაპირობა იქნება. ყრილობის პირველი ნაწილი წმინდა ტექნიკურ ხასიათს ატარებს, სადაც ყრილობის მდივანი უნდა შეირჩეს, ასევე დღესასრიგი დამტკიცდეს, ხოლო რაც შეეხება ყრილობის მეორე ნაწილს, რაზეც მედიას ექნება სრული ინფორმაცია, აქ უკვე დაგეგმილია პარტიის ლიდერების გამოსვლები და მოხდება პარტიის ახალი თავმჯდომარის არჩევა და პოლიტსაბჭოს ახალი შემადგენლობის დამტკიცება. ქართულ პოლიტიკაში მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ცვლილებები ხდება. თუნდაც ბატონ ბიძინა ივანიშვილის შემოსვლით პარტიის თავმჯდომარედ და მგონია, რომ როგორც ჩვენი პარტიისთვის ეს იქნება დამატებითი სტიმული, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები და ზოგადად პარტიის თვალსაზრისით იქნება სიახლე პარტიის მუშაობაში. გერმანიიდან ჩარტერული რეისით საქართველოს 68 მოქალაქე გამოაძევეს. ქართველები გამოუშვეს გერმანიიდან, შვეიცარიიდან, ბელგიიდან და ისლანდიიდან. ისინი ქვეყანაში უნებართვოდ მცხოვრებ პირთა რეადმისიის შესახებ გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში დააბრუნეს. დეპორტირებულებს შორის არიან ადამიანები, რომლებიც გერმანიაში წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ. ავიარეისი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, გერმანიის ფედერალური პოლიციის და ევროპის სასაზღვრო და სანაპირო დაცვის სააგენტოს თანამშრომლობით დაიგეგმა. შეჩერების მექანიზმის ამოქმედების საფრთხე ეხლა არ არსებობს, მაგრამ ის მოქალაქეები, რომლებიც არ ღვევენ სავიზო რეჟიმს, მათი დეპორტაცია აქამდეც ხდებოდა და მომავალშიც მოხდება. ასეთი ფაქტები არ უნდა გაგვიკორდეს და ზედმეტი, ესე ვთქვათ, ფიქრობ, რომ აჟიოტაჟის ატახვაც ამასთან დაკავშირებით არ არის სწორი. ჩვეულებრივი პროცესია, ჩვენ გვაქვს შეთანხმებები ევროკავშირთან, წევრ სახელმწიფოებთან, რომ ჩვენი ის მოქალაქეები, რომლებიც რეჟიმის დარღვევით იმყოფებიან მათ ტერიტორიაზე, დავაბრუნოთ ჩვენს ქვეყანაში. ევროპარლამენტის მიერ ვიზა ლიბერალიზაციის მიღება ღირებული გადაწყვეტილება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა. ჩვენ გვინდა რომ ეს დაცული იყოს. ამისთვის ყველა ზომას მივმართავთ. რაც მოხდა, ეს არის იმ მექანიზმების შედეგი, რომელიც პრევენციული ზომებისთვის ამოქმედდა. საქართველოში დააბრუნეს ის ადამიანები, ვინც ვიზა ლიბერალიზაციის წესები დაარღვია. ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციით გათვალისწინებული ზომების დაცვა გვსურს და გვინდა რომ შესაბამისი მექანიზმები ეფექტურად მუშაობდეს. პოლიციელს საზღვრიდან საქართველოს მოქალაქის გამობრუნება შეეძლება. სამართალდამცველი საზღვრის გადალახვის უფლებას არ მოგცემთ თუ საჯარო დოკუმენტაციას ვერ წარადგენთ და ვიზიტის მიზნობრიობასაც თუ ვერ დაადასტურებთ. ახალ რეგულაციაზე პარლამენტი იწყებს მუშაობას. ხვალ კანონპროექტს ადამიანის უფლებათა კომიტეტზე განიხილავენ. მსგავსი ნაბიჯების გადადგმა მას შემდეგ გახდა აუცილებელი, რაც ევროპამ სავიზო პირობების დარღვევის გამო ქართველთა დეპორტაცია დაიწყო.
ჩვენს პოლიციელებს საზღვარზე მიეცემათ იგივე უფლება, რაც აქვთ ევროკავშირში მესაზღვრე პოლიციელებს, რომ შეაჩერონ საქართველოსთან წამსვლელი, შენგენის ზონაში წამსვლელი მოქალაქე, თუ მას წესრიგში არ აქვს პასპორტი, თუ ვერ ასაბუთებს სად მიდის და როდის ბრუნდება, რა თქმა უნდა, მინიმუმამდე იქნება დაყვანილი სუბიექტივიზმი ამ პროცესში და დისკრეცია პოლიციელის. ეს ცვლილებები ემიგრაციაში მყოფ ჩვენ თანამოქალაქეებს არ შეეხებათ, შესაბამისად აქ საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ უკანონო მიგრაციის და ევროკავშირთან მიმოსვლის წესების დარღვევის პრევენცია მოხდეს. მესაზღვრე საჭიროების შემთხვევაში კონდეს შესაბამისი რეგულაციები, კანონი დადგენილი, რომლითაც ის იმოქმედებს თუ კი ასეთ დარღვევებს ან არასრულ ან საეჭვო დოკუმენტაციას ექნება ადგილი. ანუ და როგორც ეს ხდება ევროკავშირის წევრ ბევრ ქვეყანაში, როდესაც ეკითხებიან მოქალაქეებს, აქვს თუ არა შესაბამისი დოკუმენტაცია, არის თუ არა დოკუმენტები წესრიგში, ხომ არ არის ეს პირი ძებნილი ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ კანონიერად რომ მოხდეს ქვეყნის დატოვება, ეს ცვლილებები არ ეხებათ ემიგრაციაში მყოფ ჩვენს მოქალაქეებს, არავის მიმართ დევნა არ დაიწყება, არავის მიმართ პასუხისმგებლობა არ დადგება. თუ ვინმე უკანონო ქმედებებს, ანუ დანაშაულებრივ ქმედებებს განახორციელებს ჩვენი მოქალაქეების შეცდომაში შეყვანის გზით, მათი უკანონო გადაყვანისთვის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ამ დანაშაულებრივი ქმედების შემთხვევაში შესაძლებელია კანონში არსებობდეს სპეციალური რეგულაციები. საგზაო უსაფრთხოებაზე იურიდიული კომიტეტის ხდომაზე იმიშელეს. მესამე სექტორმა საგანგაშო სტატისტიკა წარმოადგინა. ბოლო მონაცემებით გზებზე მოზარდთა სიკვდილიანობის მაჩვენებელი გაზრდილია. არასამთავრობო ორგანიზაცია მოითხოვს, რომ ავტომობილით გადაადგილებისას სპეციალური საბავშვო სავარცხლის გამოყენება სავალდებულო გახდეს. ხდომას შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და ექსპერტებიც დაესწრნენ. უნდა მოხდეს რეფორმა სისტემაში, რომ განისაზღვროს საგზაო უსაფრთხოებაზე კონკრეტულად გადაწყვეტილების მიმღები ორგანო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საგზაო მოძრაობის კანონი უგულებელ ყოფს საერთოდ ბავშვის უფლებებს, შეგვიძლია ვთქვათ. ამის დასტურია ის, რომ ბავშვი შეგიძლია 3 წლის კალთაში ჩაისვა, ამის დასტურია ის, რომ ბავშვი 12 წლამდე საზოგადოებრივ ტრანსპორტში ოფიციალურად მგზავრად არ ითვლება საერთოდ. ამიტომ ესეთი სამარცხვინოა და რაც შეიძლება დროზე უნდა გამოვასწოროთ, რომ დავიცვათ ჩვენი ბავშვები. 2017 წლის წლიური მაჩვენებლით 11% არის შემცირებული რეალურად აღებულთა რაოდენობა, 15% არის შემცირებული ავტოსაგზაო სატრანსპორტო შემთხვევების რაოდენობა და 12.5% არის შემცირებული დაშავებულთა რაოდენობა. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ის კვალიტეტის სისტემის რეფორმაც განხორციელდა 2017 წელს. შესაქმარისი დრო არ არის გასული, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაშიც გარკვეულწილად მძღოლების ქცევა, ასე ვთქვათ, შეიცვალა და შედეგად მოყვა იმ მდგომარეობის გაუმჯობესება. რაც შეეხება 2018 წლის მაჩვენებლებს, 2018 წლის 4 თვეში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით, რეალურად 6.5%-იანი შემცირება გვაქვს სიკვდილიანობის მაჩვენებელში. საკონსტიტუციო სასამართლომ ეგრეთ წოდებული მოსმენების შესახებ კანონის არსებითი განხილვა დაიწყო. პლენუმი მხარეების ოპერატიულ ტექნიკური სააგენტოს და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის წარმომადგენლების არგუმენტებს მოისმენს. მოსარჩელე მხარე სადაო ნორმების გაუქმებას მოითხოვს. მათი განცხადებით, ოპერატიულ ტექნიკური სააგენტო, რომელსაც ეგრეთ წოდებული გასაღები აქვს, სუსის დაქვემდებარებაშია და შესაბამისად დამოუკიდებელი ვერ იქნება. არასამთავრობოებს მიაჩნიათ, რომ მოქმედი კანონმდებლობა ვერ უზრუნველყოფს ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას და პიროვნების თავისუფალ განვითარებას. მათივე შეფასებით, სუსტია გარე კონტროლის მექანიზმებიც. როგორც მოსარჩელე მხარემ განაცხადა, მოქმედი რეგულაციები იდენტურია სასამართლოს მიერ 2016 წელს გაუქმებული ნორმებისა. კამპანია ეშენგეხებას ფარგლებში საკონსტიტუციო სასამართლოს 326-მა მოქალაქემ მიმართა. მათ შორის სახალხო დამცველმაც. მეგობრის სტატუსით დარეგისტრირდა პრეზიდენტის წერილობითი შუამდგომლობაც. პრობლემა, ანუ რაც საკონსტიტუციო სასამართლომ მიიჩნია და რაზეც ასე ვთქვათ დანიშნა არსებითი განხილვა, ეს შეეხება აი ამ მოსმენების მექანიზმის გარე კონტროლს. გარე კონტროლში გულისხმება ეგრეთ წოდებული პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის კონტროლი, შესაბამისად ამ პროცესის ფარგლებში ასევე ძირითადი ასე ვთქვათ დავა და შეფასება იქნება სწორედ ამ მიმართულებით, რამდენად ეფექტური არის
პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის კონტროლი. რეალობა არ არის შეცვლილი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სტრუქტურაში შემავალი ერთეული ახორციელებს კვლავ მოსმენებს და არაფერი არ შეცვლილა არც კონტროლის თვალსაზრისით. შესაბამისად, ინსპექტორის კონტროლი კვლავ არ შეიძლება რომ ჩავთვალოთ ჩვენ ეფექტიან და სრულყოფილ კონტროლად, რაც ჯამში იძლევა უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ძალიან დიდ რისკს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან და ქმნის იმის საფრთხეს, რომ საქართველოს თითოეული მოქალაქის უფლება, რომელიც იყენებს ელექტრონული კომუნიკაციის საშუალებებს, დგას ძალიან დიდი რისკის ქვეშ. სააგენტოს აქვს ფაქტობრივად შეუზღუდავი ტექნიკური და პროგრამული შესაძლებლობები იმისთვის, რომ განახორციელოს არამედ კანონიერი, არამედ კანონგარეშე დამუშავება ადამიანის პერსონალური ინფორმაციის, ამავდროულად ის ფაქტი, რომ სააგენტო კვლავაც არის დაქვემდებარებაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, ეს ზრდის რისკებს, რომ ინფორმაციის დამუშავება გაცდეს კანონიერ ფარგლებს. სასამართლომ არ მიიჩნია, რომ ისინი არის იდენტური შინაარსის, თუმცა დაინახა მიმართება კონსტიტუციით გარანტირებულ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობისა და პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლებებთან. ეს თავისთავად არ ნიშნავს, რომ ისინი არაკონსტიტუციურად მიაჩნია, ბუნებრივია, ეს უნდა გადაწყდეს მხოლოდ გადაწყვეტილების შემდგომ, თუმცა ამ ეტაპისთვის არსებობს მიმართება ამ უფლებებთან, კონსტიტუციურ უფლებებთან. სარაჯიშვილის გამზირზე გზის და ხიდების რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. სარემონტო სამუშაოს თბილისის მერი კახიკალაძე ადგილზევე გაეცნო. პროექტის მიხედვით 3 კილომეტრიანი გზის მონაკვეთზე დაზიანებული სანიაღვრე მოწესრიგდება. სამუშაოს პერიოდში ზაჰესის დასახლებიდან სარაჯიშვილის მეტროს მიმართულებით მიმავალი ტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება. პროექტი 20 სექტემბერს დასრულდება და ჯამში თბილისის მერიის ბიუჯეტიდან 1.850.000 ლარი დაიხარჯება. გლდანულაზე კი ავარიული ხიდები ახლით შეიცვლება. სამუშაოს პირველ ეტაპზე 6 თვის განმავლობაში საავტომობილო შეზღუდვა შეეხება ზაჰესის დასახლებიდან სარაჯიშვილის მეტროს მიმართულებას, ხოლო საპირისპირო მიმართულება იქნება ორმხრივი. სარეკონსტრუქციო სამუშაო 11 აპრილს დაიწყო და 1 წელიწადში დასრულდება. იქნება კეთილმოწყობილი ყველანაირად, როგორც გზაგამყოფი, ბორდიურები, განათებები და ყველანაირად იქნება მოწესრიგებული. დღეს ეს არის ავარიულ მდგომარეობაში. პირდაპირ ვიტყვი, რომ ძალიან საშიში იყო ამ კონკრეტულ მონაკვეთზე ავტომობილებით გადაადგილება, სადაც უკვე დაწყებულია სამუშაოები. პირველი ეს დასრულდება და შემდეგ გადავდივართ ხიდის მეორე ნაწილზე და იქაც ფაქტურად ახალი ხიდი აშენდება. მთლიანად გზისაფარი შეიცვლება, სანიაღვრე ქსელი მოწესრიგდება, თავისი ტროტუარებით, ბორდიულებით. ეს არის ჩვენ მარტის თვეში დავიწყეთ ეს სამუშაოები. გათვლილი გვაქვს და დაგეგმილი გვაქვს, რომ სექტემბერში სრულად დასრულდეს. ეს ხიდი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, გლდანულას ხიდი, პრაქტიკულად ამას რეაბილიტაცია კი არა, ახალი ხიდის მშენებლობა ქვია. ამას ებმება სარაჯიშვილის ქუჩის მეორე ნაწილის სრული რეაბილიტაცია. ორგანიზაცია გენი ქართული მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის შესახებ კანონპროექტს იწუნებს. მათი აზრით, დოკუმენტში მითითებულია, რომ მრავალშვილიანად მიიჩნევა ოჯახი 4 და მეტი 18 წლამდე შვილით. 18 წლის შესრულების შემდეგ ოჯახი მრავალშვილიანი სტატუსს კარგავს. მრავალშვილიან დედათა ორგანიზაციის წევრები კანონპროექტის საკომიტეტო განხილვებსაც დაესწრნენ, თუმცა როგორც თავად ამბობენ, კანონმდებლებმა დაპირების მიუხედავად ხარვეზები არ გამოასწორეს. კრიტიკას არიზიარებს დიმიტრი ხუნდაძე. პარლამენტის ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ირწმუნება, რომ მრავალშვილიანი მშობლის სტატუსი ყოველგვარი ასაკობრივი ცენზის გარეშე განისაზღვრება. არ აქვს მნიშვნელობა შვილების რაოდენობას, როდესაც ბავშვი გახდება სრულწლოვანი, უკვე ოჯახი კარგავს მრავალშვილიანი ოჯახის სტატუსს. თუ არ მოხდება აი ამ შეცდომის გასწორება და სწორი და ჯანსაღად ფორმულირება მრავალშვილიანი ოჯახის სტატუსის, მაშინ ჩვენ მოვითხოვთ, რომ საერთოდ შეწყდეს, არ მიიღონ. ეს სტატუსი, კანონის სტატუსის შესახებ ჩვენ მოვითხოვთ, რომ ცალკე კანონად მიიღონ და დანარჩენი ხა სოციალური პაკეტი ეს უკვე შემდგომი თემაა. რეკლამა. რამდენიმე წუთში ვუბრუნდებით პირდაპირ ეთერს. ეს არის ქრონიკა 2 საათზე. პირდაპირ ეთერს დავუბრუნდით. ბათუმში ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე თამარ ხულორდავა და საქართველოში ვიზიტად მყოფი ევროპარლამენტ საქართველოს მეგობრობის ჯგუფის წევრები სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს ხვდებიან. შეხვედრა ევროპის დღეები 2018-ის ფარგლებში იმართება და საუბარი ევროპასთან ინტეგრაციის საკითხს, საგარეო პრიორიტეტებს და საქართველოს ევროპულ პერსპექტივას შეეხება.
ევროპარლამენტარებთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე. საინტერესო იქნება ჩემი აზრით სტუდენტებისთვის იმდენად, რამდენადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ ევროპარლამენტარების პოზიციები მოისმინონ ჩვენ საერთო მომავალთან დაკავშირებით. ეს ჯგუფი არის საკმაოდ მრავალფეროვანი, არის სახალხო პარტია, არის სოციალ-დემოკრატები და არის მწვანეების პარტია. როგორც წესი, ჩვენ შეხვედრები გვაქვს ოფიციალურ პირებთან. ამიტომ ჩემთვის დიდი პატივია შეხვედრა და ინტერაქცია ქართულ სტუდენტებთან. ახლა როცა აღვნიშნავთ ევროპის დღეებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათთან განვიხილოთ ისეთი საკითხები, როგორიცაა ევროკავშირთან დაახლოება და რეგულაციები. ფაკურიანში ინფრასტრუქტურას აწესრიგებენ. ზამთრის სეზონის დაწყებამდე უნდა მოესწროს ცენტრალური ბილიკის, ქუჩების და ტროტუარების მოწყობა, მიტარბის საბაგირომდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია და საპარკინგე სივრცის მოწყობა. სამთო კურორტზე სამუშაო არეალი ინფრასტრუქტურის მინისტრმა, მუნიციპალური განვითარების ფონდის და მთის კურორტების ხელმძღვანელებმა დაათვალიერეს. რაც ვნახეთ, არის პრობლემური წყლის პროექტი, რომელიც დაიწყო, მაგრამ კონტრაქტორმა მიატოვა სამუშაოები, ამიტომ გვქონდა საუბარი წყლის კომპანიის ხელმძღვანელთან, იმისთვის, რომ იქაც კონტრაქტორთან უკვე შესაბამისი კომუნიკაცია გქონდეს. გავიარეთ ის პროცესები, რომელიც აუცილებელი არის იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაუწყოთ მშენებლობები და პროექტირებები იმ პროექტების, რომელიც დაანონსებული იქნა მთავრობის მიერ და დარწმუნებული ვართ, რომ ახალი სეზონისთვის ყველა ის პროექტი, რომელიც გაცხადებულია, რომ დასრულდება, ვადებში მოესწრება. თვითმმართველობის არჩევნებზე ცაიშის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გოდერძი კუკავა მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებმა სამეგრელოში არსებულ სოციალურ, ინფრასტრუქტურულ და ეკონომიკურ პრობლემებზე ისაუბრეს. კანდიდატმა კი მათ ევროპული საქართველოს საპენსიო რეფორმა გააცნო. ფაროსანა შემოესწია ჩვენ სოფელს, ჩვენს მუნიციპალიტეტს და ძალიან დიდი ზარალი მიაყენა ჩვენ მოსახლეობას. სოციალურად დაუცველი ადამიანები, პენსიონერად ამარად არჩენილი ხალხი ადამიანები არიან, რომელთაც დახმარება უნდათ. ჩვენი შეთავაზება ჩვენს მოსახლეობას გახლავთ ის, რომ შეიცვალოს სოციალურების გაცემის სისტემა და აღდგეს უსამართლოდ მოხსნილი სოციალურები, რომ წელსვე 50 ლარით მოხდეს პენსიის გაზრდა, სახელმწიფომ გადადგას რეალური ნაბიჯები ფაროსანასთან ბრძოლის კუთხით და მთლიანობაში გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ის უმძიმესი პირობები, რომელიც დღეს შექმნილია ქართულ სოფელში, გაუმჯობესდეს და ადამიანებს ჰქონდეთ უკეთესი ცხოვრების შესაძლებლობა. პროექტ ჩეკინ ჯორჯიას პარკლებში ანსამბლი ერისიონი საქართველოს მასშტაბით ტურნეს იწყებს. პირველი კონცერტი 17 მაისს ჩოხატაურში გაიმართება. ერისიონის წევრები ასევე გაემგზავრებიან იმერეთში, სამეგრელოში, აჭარაში, კახეთსა და ქვემო ქართლში. ქართული საგანძური, ასე ქვია პროგრამას, რომლითაც ერისიონი მაყურებლის წინაშე წარდგება. ჩეკინ ჯორჯიას პარკლებში წელს 300-ზე მეტი ღონისძიება გაიმართება. იმ ფონზე, როდესაც 2018 წელს პროექტი ჩეკინ ჯორჯია 300-მდე ღონისძიებით წარდგება როგორც ტურისტების, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის წინაშე და მრავალფეროვანია ეს ხელოვნების დარგები, რომლებიც წარმოდგენილი იქნება წელს, ჩვენ განსაკუთრებით გვახარებს ქართული კულტურის და იდენტობის წარმომადგენელი პროექტები, მათ რა თქმა უნდა, მათ რიცხვში არის ანსამბლი ერისიონი, რომელიც საქართველოს 6 რეგიონში ძალიან საინტერესო პროგრამით წარდგება როგორც ტურისტების, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის წინაშე. მაისს ახლა სულ რამოდენიმე დღეში გვაქვს შოხატაურში კონცერტი 18 მაისს ქუთაისში, შემდეგ გადავდივართ ივნისის თვეში 9 მაისს 9 ივნისს ბოდიში ხობში, 10 ივნისს ბათუმში, 30 ივნისს ლაგოდეხში, შემდეგ სექტემბრის თვეში 15 და 16 სექტემბერს მარნეულში და გარდაბანში. უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. ღამის სარაკეტო დარტყმების საპასუხოდ ისრაელის ავიაციამ სირიაში ირანის ათობით ობიექტსა და საჰაერო თავდაცვის სისტემაზე მიიტანა ავიაიერიში. ისრაელის ავიაციის სამიზნე გახდა დამასკოს მახლობლად მდებარე ირანული სამხედრო ბანაკი, იარაღის საწყობები, დამასკოს აეროპორტში და სათვალთვალო პუნქტები. ისრაელის შეიარაღებული ძალების ოფიციალური წარმომადგენელი აცხადებს, რომ ისრაელის ხელისუფლებამ რუსეთს ავიაიერიშების შესახებ წინასწარ აცნობა. დონალდ ტრამპი ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლების მიერ გათავისუფლებულ ამერიკის მოქალაქეებს შეხვდა. თეთრი სახლის ლიდერი პირველ ლედისთან ერთად თვითმფრინავის ბორტზე ავიდა, რომლითაც ამერიკის 3 მოქალაქე სამშობლოში დააბრუნეს. მათი გათავისუფლება ფხენიაში სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს ვიზიტის შემდეგ გახდა შესაძლებელი. ამერიკის მოქალაქეები ჩრდილოეთ კორეაში ჯაშუშობის ბრალდებით იყვნენ გასამართლებულები.
ინდოეთს ქვიშის ქარიშხალმა კიდევ ერთხელ გადაუარა. სტიქიამ ბოლო მონაცემებით 12 ადამიანი იმსხვერპლა. ქარიშხალსთან ძლიერი წვიმაც დაერთო. თავდაპირველად ქარიშხალს 134 ადამიანი ემსხვერპლა. ჰავაის ნაწილი სტიქიური უბედურების ზონად გამოცხადდა. გადაწყვეტილება ადგილობრივმა ხელისუფლებამ მას შემდეგ მიიღო, რაც ვულკან კულაუეს კრატერიდან ფერფლი კიდევ ერთხელ ამოიფრქვა. კუნძულიდან მოსახლეობა ვერტმფრენით ქვევას უახლოეს პერიოდში ისევ ველოდებიან. მორიგი თავდასხმა რუსეთის სასწავლო დაწესებულებაში. ნოვოსიბირსკის კოლეჯის სტუდენტმა თანაკურსელი დაჭრა, რის შემდეგაც თავი მოიკლა. დაჭრილი სტუდენტი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას სასწრაფო ოპერაცია გაუკეთეს. მძიმე ტრავმები მიიღო ინციდენტის მონაწილე კიდევ ორმა სტუდენტმა, რომლებიც ფანჯრიდან გადახდნენ. ნოვოსიბირსკის პროკურატურის ცნობით, თავდასხმის მიზეზი სტუდენტებს შორის არსებული კონფლიქტია. მალაიზიის საყოველთაო არჩევნებში ოპოზიციამ ისტორიული გამარჯვება მოიპოვა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის მაჰათირ მოჰამედის პოლიტიკურმა ბლოკმა საკანონმდებლო ორგანოში გარანტირებული 115 ადგილი მიიღო. მთავრობის ფორმირებისთვის კი სულ რაღაც 112 ადგილი იყო საჭირო. 92 წლის პოლიტიკოსმა ქვეყნის სათავეში 60 წლის განმავლობაში მყოფი პოლიტიკური გაერთიანება ეროვნული ფრონტი დაამარცხა. საფრანგეთის პრეზიდენტ ემანუელ მაკრონს ევროპული ხედვებისთვის კარლოს დიდის სახელობის საერთაშორისო პრემიას გადასცემენ. დაჯილდოების ცერემონიალზე სიტყვით გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი გამოვა, რომელიც მაკრონის მიღწევებზე ისაუბრებს. ღონისძიება გერმანიის ქალაქ აახენში გაიმართება. კარლოს დიდის სახელობის საერთაშორისო პრემია 1950 წლიდან ევროპის გაერთიანებაში შეტანილი წვლილისთვის პოლიტიკოსებს და საზოგადო მოღვაწეებს გადაეცემათ. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე გერმანიის წიგნის მაღაზიების წარმომადგენლებს ქართული ლიტერატურა გააცნეს. კამპანიის ფარგლებში ქართველი ავტორები წიგნის გერმანელ გამავრცელებლებს შეხვდნენ. მწერალმა ანა კორძაია-სამადაშვილმა და დრამატურგმა დათო გაბუნიამ მრავალსაუკუნოვანი ქართული ლიტერატურის კლასიკოსი და თანამედროვე მწერლების შესახებ პრეზენტაცია გამართეს. ქართული ლიტერატურის გაცნობის კამპანია ბერლინსა და მიუნხენში გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველო წელს არის საპატიო სტუმრის სტატუსით მიწვეული. როგორც მოგეხსენებათ, დაარსების დღიდან ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ავტორი ითარგმნოს სხვადასხვა უცხო ენაზე, რათა უცხო მკითხველმა გაიცნოს, რაც შეიძლება უფრო მეტი ქართველი ავტორი. გერმანელი მსმენელი, გერმანელი მაყურებელი არის უზომოდ კეთილგანწყობილი. წინასწარი განწყობა არის ძალიან კეთილი. მე იშვიათად მინახავს ასეთ ღონისძიებებზე მოსული ხალხი, რომელიც არ იქნებოდა მომზადებული შეხვედრისათვის. შესაბამისად, ცოტათი რთული იყო აქცენტის გაკეთება რომელიმე გარკვეულ პერიოდზე ქართული ლიტერატურისა, იმიტომ რომ სრულიად სხვადასხვა ჯგუფები არსებობდა. იყვნენ ისინი, ვისაც ვეფხის ტყავსანზე გაუზდიათ შვილები, იყვნენ ისინი, ვისაც ძალიან აინტერესებთ ახალი ტალღები. უნდა გაგვეკეთებინა როგორც კლასიკური ქართული ლიტერატურის შუშანიკის წამებიდან დაწყებული პრეზენტაცია, ასევე სულ თანამედროვე ახალი ავტორებისა. იმიტომ რომ ჩვენი აზრით რაღაც ესეთი უფრო სამართლიანი პრეზენტაცია იქნებოდა, მოიცავდა მთელ კულტურას და ესეთი როცა გაცნობითი ხასიათისა, როცა აცნობ ადამიანებს შენს ლიტერატურას, იმ ადამიანებს, რომელმაც მის შესახებ ბევრი არაფერი არ იციან, მნიშვნელოვანია რომ არაფერი არ გამოტოვო. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუზჯიზე. ეს სხვა ამ დროისთვის ბოლო ამბავი. ქრონიკა პირდაპირ ეთერს უბრუნდება ზუსტად 17 საათზე. ნახვამდის.